დამალევია გოგოს. დალი. აჰა. საოქტომბროდ წარმოდგენას ვმართავთ ეკლესიებს. ვიცი. ხუტალიამ მითხრა. მე ღარიბ კომის თავმჯდომარეს ვთამაშობ. კი, ვიცი. ხუტალიამ მითხრა. მოდი შენც ითამაშე ჩვენ. მე? ხო, ღარიბ კომის თავმჯდომარის ცოლი ითამაშე, ოფოფინე. ხუტალიამ მითხრა. იმ ოფოფინეს ქმარს მოუკლავენ და მერე სამჯერ კოცნის თურმე ცოლი ქმარს. კოცნას ამოვიღებ. არა, არა, არ მინდა. მომეციდო. მოიცვა ცოტა ხანს. მოყვალა! აი, გამატარე. მიწა ლეხებსო და ფაბრიკა-კაცები გუშებსო. მეტი რა თქვას ახლა იმ კაცმა? მიწა კი ლეხებს, არა მოსავალი ვისო? თარხან. შეეშვი შენ მაგ ქორთულ შეკითხვებს, კი. არ ვეთანხმები რა ხანაგლენი ზოგიერთ საკითხში და რა ვქნა ახლა? თუ უნდა მე ვიდეს საგერ და მე გამართოს. ბოდიშიო, შემოგითვალა. ვერ მივიცალე ჩოხატაურში ჩამოსასვლელათო. რამდენიც არ უნდა იგუზღუნო, თარხან, იმ 18 ქცევა მიწას მაინც არ დაგიტოვებენ, ჩამოგართვებ. გუშინ კრება იყო და მე კომკავშირში მივიდე. რა იყო? აი, შეგატანე! უღურე შენ ამას რა გაუბედი, ჰა? იხურა ბიჭო, იასონ, იხურა ბიჭო, ხო? გამალე გავი. ხრა კაცის ცემა. მალე მე პარტიაში შევალ. ჯანდაბაში შესულხარ. ხო და შევალ. ხო. ახლა რომ ასეთია, გაიზრდება რა? გაიზრდება და კაცი იქნება. აბა რა, აბა რა. მზემ რო არ გაჯობოს, რა უნდა ვქნა? რა უნდა ვქნა და მზის ამოსვლას პირდაბანილი უნდა შევცდე. ხო და ადექი და დაიბან, რაღაც უცდი. ტოროლამ რო არ გაჯობოს. ტოროლას გალობას ნასაუზმები უნდა შევხვდე. სწორი, მოდი ახლა ჩემთან, მოდი აქ. რას და დავთხარი დავარწყი რო შეხვდით. თავის ტკივილმა რომ არ შეგაწუხოს, ეკა, რა უნდა ქნა, ჰა? ადგები თუ არა თავი უნდა დაივარცხნო, სულ რო გაჩეჩილი დადიხარ. სიდონია, კითხე ერთი შენ ბედოვლად შვილს, ვინაა მაი კაცი? აფრასიო, ნენა, ვინაო? გავიგე, ნენა, გავიგე. ვინაა და ლენინი. ნენა, მე მიყურებთ, მე. გამოაღე კარი.